მოგესალმებით თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს პირველად მინდა შემოგთავაზოთ ინფორმაცია ლენორმანისგან. დღის პროგნოზი. Როგორი დღე გელით? თქვენი მყოფებით ტაროს არხზე და ეხლა გაჩვენებთ თუ როგორი დღე გელოდებათ დღეს. ანუ დღის ერთი დღის პროგნოზი, დღევანდელი დღის პროგნოზი. როგორი ინფორმაცია ექნება თქვენთვის ლენორმანის ორაკულს. ნახოთ აბა ეს გაშლა არის მათთვის, ვინც ახლა მიყურებთ. მზადხართ მიიღოთ ნებისმიერი ინფორმაცია. ამოვარდა არკანი თვითონ, გადმოსრიალდა და გიჩვენებთ დღის პროგნოზი. რაღაც ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში. შეიძლება ეს იყოს ურთიერთობა, შეიძლება იყოს ეს რაღაცა საიდუმლოს გახსნა, რომელიც აქამდე არ იცოდით, ან შეიძლება იყოს რაღაც კარგი საქმის დაწყება, რომელიც აქამდე იყო ჩაკეტილი და ძალიან საუბრის დონეზე იყო მხოლოდ. თქვენ წინაშე გაიხსნება გზა და ეს გზა იქნება მეტად სასიხარულო და მეტად წარმატებული თქვენთვის. აი ესეთი იყო ერთი არკანის ინფორმაცია ლენორმანის ორაკულისაგან თქვენთვის. ეს იყო სულ. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ასეთი ინფორმაციები, ასეთი სიურპრიზები და შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს, პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის 599577343. WhatsApp-ში ან Viber-ში მომწერეთ დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება პერსონალურად ტაროს კარტი ან ორაკული სურვილისამებრ. ასე რომ შემოკარგებო, ასეთი იყო დღევანდელი ინფორმაცია, ერთი დღის ინფორმაცია, ძალიან მშვენიერი, ძალიან პოზიტიური და ძალიან კარგი. გისურვებთ ბედნიერ დღეს. ის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.